Სამშვიდობის თქვენ ობიექტურ აზრს უყურებთ, მე ჟურნალისტი აზრი ჩუბინიძე ვარ. 2019 წელი იქნება გაცილებით უკეთესი, ვიდრე წინა წლები იქნება გაცილებით მეტი ფული და მეტი შესაძლებლობა ქალაქში ბევრი საქმე გაკეთდეს. ამას ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები ამბობენ, ოპოზიციის მოსაზრება კი განსხვავებულია. ქუთაისი წელსაც გადათხრილი ქუჩების ქალაქად დარჩება, წლის დასაწყისშივე ჩანს, რომ პრიორიტეტები არასწორად გაითვალა და არასწორად დაიგეგმა. რას ფიქრობთ თქვენ, მუშაობს თუ არა თვითმმართველობა თქვენთვის? ეს არის დღევანდელი ინტერაქტივის კითხვა, რომელსაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ, ან რამდენად სწორად გათვალა ქუთაისის თვითმმართველობამ თქვენი საჭიროებები, პრიორიტეტები და რამდენად არის ის ხალხის სამსახურში. გადაცემის პირველ ბლოკში ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები იქნებიან სტუმრები, დავით გოგისვენიძე, ევროპოლის საქართველოს, გიგა შუშანი, ნაციონალური მოძრაობა, საკრებულოს წევრებიც ოპოზიციური პარტიებიდან. გადაცემის მეორე ბლოკში კი ქართული ოცნების წევრი, ასევე საკრებულოს დეპუტატი ოთარ ლორთქიფანიძე უპასუხებს ჩვენს კითხვებს. გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ მოვძებდით და მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონ დათო, ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები წლის დასაწყისშივე აკეთებენ საკმაოდ ხმამაღალ განცხადებებს. 2019 წელი იქნება ქალაქისთვის, მხარისთვის და ქვეყნისთვის გაცილებით კარგი, შედარებაც არ იქნება, ყოველ შემთხვევაში როგორც ანონსებენ, ქუთაისში იქნება მეტი ფული და მეტი შესაძლებლობა. თქვენ ალბათ რომ არ ელოდებით მსგავს განვითარებას. მოწვევისთვის პირველ რიგში მოგესალმებით. მადლობა თქვენ. თქვენს მოგესალმებით. ალბათ დავიწყოთ იქიდან რომ ჩვენთვის სიახლე არ არის, როდესაც ყოველი წლის დასაწყისში, ანუ წინა წელს იცით რომ ხდება ბიუჯეტის მიღება და ალბათ ეს უკვე ტრადიცია არის ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში, რომ ის მუდმივად ყიდება რაღაც სიახლეებს. მაგრამ საქმე იმაში არის, რომ ქართულმა ოცნება მთელი თავის მმართველობის პერიოდში ვერასოდეს ვერ დაანახა ქუთაისის საზოგადოებას, რომ მან რამე სიახლე შეუძლიათ შესთავაზონ ქალაქს. არანაირი გამოცდილება და ვერანაირი გამოცდილება ვერ დააგროვა და ვერ შეიძინა იმისათვის, რომ განახორციელებიოს რაიმე მნიშვნელოვანი პროექტი, რაც შეცვლიდა, ვთქვათ, კარდინალურად. ძალიან ხმაურიანი პროექტები დაანონსდა წელსაც, ბატონ დათო, იგივე რიონის პირად დასახლება. უბრალოდ ჩვენ ამ თემაზე და ამ პროექტზე ერთ-ერთ წინა გადაცემაშიც ვისაუბრეთ, ძალიან პესიმისტურად უყურებ, რა თქმა უნდა, ამას, იმიტომ რომ ვიმეორებ არანაირი გამოცდილება, ესეთი მნიშვნელოვანი და სამინისტროც არის აქტიურად ძალიან ჩართული აი ამ პროექტში. არა, სამინისტრო სამწუხაროდ ალბათ ყველა სამინისტროს წარმომადგენელი და პირველ რიგში მინისტრები იმ მოლოდინის რეჟიმში არიან, რომ თქო რა განაჩენს გამოუტანს ბიძინა ივანიშვილი ესეთი წარუმატებელი არჩევნების შემდეგ, ანუ აქ პოლიტიკური კონტექსტია და არა ის, რომ თქვათ ქართულმა ოცნება ერთჩვენიერ დღეს მოინდომა, რომ იზრუნოს ქუთაისელებისათვის. რა განაჩენს გამოუტანს ბიძინა ივანიშვილი? ჩვენ არ ვიცით, ისინი ცდილობენ ყველა უწყება, ყოველ შემთხვევაში შეეცდება რომ რაღაც დაანონსოს რაღაც პროექტები, ეს რა თქმა უნდა უმრავლესობა ამ პროექტების დარჩება იდეის დონეზე, ან თუ შესრულდება და ძალიან სერიოზული ხარვეზით და არაერთი მაგალითი გვაქვს ქუთაისის მაგალითზე, რომ ძალიან ბევრი პროექტი სერიოზული ხარვეზებით სრულდება. ანუ არ იციან დარჩებიან თუ არა თანამდებობაზე. ამას ალბათ ცენტრალურ ხელისუფლებაზე მხოლოდ თუ თქვათ ქალაქის თვითმმართველობასაც გულისხმობთ. ქალაქის თვითმმართველობაში როგორც ამბობს ოპოზიცია, კი, ქალაქის მეურის საკითხის შეჯერობით არ არის გადაწყვეტილი. ალბათ თვალყურს მედიის საშუალებებს და ჩვენ ვიცით რომ ეს პროცესი უკვე დაიწყო ქართულ ოცნებაში და ის ცდილობს ალბათ რომ ეს მოჩვენებითია რა თქმა უნდა ყველაფერი, რომ თითქოს და რაღაც საკადრო გადაადგილებებით ის მოახდენს ვთქვათ რაღაც მნიშვნელობას და ამით შეცვლის ვთქვათ იმ პრიორიტეტებს, რა პრიორიტეტებს ნამდვილად უნდა უდგებოდეს, იმიტომ რომ ქართული ოცნება თავის დამღუპელი პოლიტიკით აბსოლუტურად არ ზრუნავს არც თვითმმართველობებზე და არც იმ პროექტებში არ ჩანს რეალური გეგმა თუ როგორ უნდა გამოვიდეს კრიზისიდან, მათ შორის ქუთაისის მოსახლეობას და მათ შორის საქართველოს მოსახლეობას. გამოვიდეს კრიზისიდან მოსახლეობა. ქუთაისში რა ტიპის კრიზისზე საუბრობთ? ქუთაისს რა თქმა უნდა ის კრიზისული ვითარება, რაც მთლიანად საქართველოში არის ახლა, ის ქუთაისს პირველ რიგში ეხება იმ კუთხით, რომ აქ ეკონომიკური რა თქმა უნდა პროცესები და აქ ემატება ის, რომ ქალაქმა დაკარგა ძალიან მნიშვნელოვანი სტატუსი. ჩვენ ვიხილეთ ერთ-ერთ არხზე, თქვათ ის, რომ
მაღალი ტემპებით ძალიან მიმდინარეობს ტექნოლოგიური უნივერსიტეტის მშენებლობა. თქვენ იცით რომ არაერთხელ მეც ბატონის გიგაც და სხვა ოპოზიციური წარმომადგენლები ხშირად ავართ სტუმრობთ იმ ესე მომავალი ტექნოლოგიური უნივერსიტეტის მშენებლობის მიდამოს ტერიტორიას და რა თქმა უნდა არაფერი მსგავსი არ უჩანს პირით, თუმცა დანაპირები არის განათლების მინისტრმა, წინა მინისტრმა დაანონსა თქვენ იცით რომ 2019 წელს უკვე ამ უნივერსიტეტმა უნდა მიიღოს პირველი სტუდენტი. Ну, ამ ვითარებაში რა თქმა უნდა ის სანაპიროს პროექტი. კარგი, დღესაც მოვისმინოთ და მე უფრო დეტალურად ვისაუბროთ. ბატონო გიგა, ძალიან პესიმისტურად ვარ განწყობილი, ვთქვათ რომ ხელისუფლების პირობებში რა თქმა უნდა ესეთი მნიშვნელოვანი პროექტების შესრულება. თქვენ ზოგადად პესიმისტურად უყურებთ, ყოველ შემთხვევაში მე როგორც მოდი დავანებოთ ჩვენს გადათხრილი ქუჩების ქალაქის ციტირებას ვახცენთ. თქვენსაც არ შემეშალოს, აი თქვენი პროგნოზიც არის ესეთი. პროგნოზა არის სამწუხაროდ და დარჩება და ამის წინაპირობები არსებობს, ჯერ დავიწყოთ. რა არის ეს წინაპირობა თქვენთვის, თქვათ რა სიტყვა? იქედან თქვენ თქვით დაანონსებული პროექტები, რომ პესიმისტური ვიქნებით თუ არა მე და ბატონი დათო, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, ჩემის აზრით, უბრალოდ ვნახოთ და დავსვათ კითხვა მარტივად, რა გაკეთდა და რომელი პროექტი განხორციელდა იმ პროექტებიდან, რომელიც ქალაქ ქუთაისის მერმა წელიწადი და 3 თვის წინ, მოსვლის წინ დაანონსა ხმაურიანი პროექტი. ვერც ერთი პროექტი რეალურად ვერ განხორციელდა, ერთადერთი იყო თეთრი ხიდი და რადგან ჩაარდეს ეს ისტორიული ეს ხიდი ყველამ კარგად ვნახეთ და გადაღებული თემა სამწუხაროდ შეურაცხყოფა მიანაყოს ეს გულისხმობ ხელისუფლებას. ხა არ მოსწონს მაშინ, როდესაც უკვე ჯერ ოპოზიცია, საზოგადოება, მედია მუდმივად ამაზე აპელირებდა, როდესაც იუმორისტული, მთელი ქვეყნის იუმორისტული შოუების ის შტაგონების წყალო გახდა ქუთაისის მერი თეთრი ხიდი და რა თქმა უნდა ცუდია და რა არ უხარია ეს უბრალოდ ამის შემდეგ და როდესაც საბოლოო ჯამში კეთილმოწყობის სამსახურმა არ მოაწერა ხელი შესრულებას, იმიტომ რომ ნამდვილად ვერავინ ვერ გაიხადა საციხოთ საქმე, ამის შემდეგ იძულებული გახდა. თორე ჩვენ გვახსოვს რამოდენიმე ერთი კვირით ადრე მისული ამ შეწყვეტამდე ქალაქის მერი, რომელიც ზარზემით ხსნიდა ამხით და გვეუბნებოდა, რომ იქ პრობლემები არ არსებობს, რომ თურმე ეს სკანდალები მოგონილი იყო, ხელოვნურად შექმნილი და აი ნახეთ რა მაგარი ხიდეო და შემდგომ იგივე პრესამსახურის და მერის თანამშრომლების გაზიარებული ფოტოები ულამაზესი ბჭყალებში თეთრი ხიდისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? და უფრო მეტიც 318,000 ლარი არის გადარიცხული. იმ ნახევარი დაახლოებით 430,000 ლარიდან 318,000 ლარი გადარიცხა ქუთაისის მერმა ამ კომპანიას და ეხლა გვეუბნებიან რომ თურმე ჯარიმები დააგისრა და უკავნა წამოვიღოთ ეს თქმა და წლობით სასამართლოში უნდა ვედაოთ ამ კომპანიას. კითხვა არის მარტივი, რატო გადაიხადა ქუთაისის მერიამ თუ თავშივე იცოდა რომ ეს უხარისხო სამუშაოები იყო ეს თანხა ამ კომპანიას რაც შეეხება ხა თქვენ გადაიხადა თქვენ როგორ ფიქრობთ? არაფერი მან გაახსნა რა თქმა უნდა არაფერი ბოლოში მიხვდა და თავიდანვე რა თქმა უნდა პირველი დღიდან როდესაც იქ მიხვდოდა ტექნიკას ნახავდით მიხვდებოდით რომ ეს უხარისხოდ იყო გაკეთებული. არაფერი თვითონ ამას თვითონ ვერ ამშევდა და აღმოჩნდა რომ თუნდაც ლაქი იყო მარტო. იმასაც ვერ ხვდება რომ ლაქის გარდა ეგ უამრავი პრობლემა არსებობს ამ ხიდზე. რაც შეეხება თქვენ თქვით რომ ინფრასტრუქტურის სამინისტრო. ეს ინფრასტრუქტურის სამინისტრო რომელიც წყლის კომპანიის დაფონდებარება სწორედ ამ სამინისტროს ქვეშა და წყლის პროექტს ახორციელებს და რა დღეშია ქუთაისზე ამ იმ გაფრანგული მილიონები 19 წელს დასრულდება როგორც ამბობენ ყოველ შემთხვევაში და ზოგადად იმერეთშიც ეგ ცალკე პრობლემა იქნება, იმიტომ რომ ეხა აპრილში თუ წავიდა ეს კომპანია და საერთოდ გაუშვეს და ვითომ სამუშაოები ჩაიბარეს, წყლის ცევები კიდე ძალიან ბევრ ადგილზეა, აბსოლუტურად უხარისხოდ არის გაკეთებული და გამოცვლილი წყლის მილები, ერთი და იგივე ქუჩა რამოდენიმეჯერ არის გაკეთებული და ეს არის ნათელი მაგალითი, როგორ უნდა გაფრანგო ხალხის ასეულობით მილიონი ლარი. ეს ერთი ნაწილი და მეორე, ეს ამ ინფრასტრუქტურის სამინისტროს თქვენ გახსოვთ გრიგოლეთი, ქობულეთის დამაკავშირებელი გზა მაგისტრალზე ერთ ლოდზე ათეულობით მილიონი ლარი მოუტეხა კონკრეტულმა თანამშრომელმა და ფირმა და დღემდე ეს მონაკვეთი იმიტომ ვერ იგება რომ ეს ფული გამხრალია და ახალთვის ბიუჯეტიდან ვერ ყოფენ. შესაბამისად როგორიც ყველაზე მასშტაბურ პროექტს რიონის პირას დასახლებისას ვახსენე მე ეს სამინისტრო. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ თუ კი დაიწყო წითელი ხიდიდან გაჭვის ხიდამდე პროექტი საკმაოდ მასშტაბური, საკმაოდ ძვირადღირებული და ძალიან ისეთი ქალაქის 2019-ში გამოცხადდება ტენდერი. 20-ში მიიღებენ პროექტს და სადღაც 21 წელში იწყებენ და მე ვსვამ კითხვა
სხვას იქნება 21 წელზე ან ეს გიორგი ჭიღვარია ქუთაისის მერი ან ქართული ოცნება ხელისუფლებაში რა თქმა უნდა არ იქნება და აქედან გამომდინარე ეს პროექტი ალბათ დაწუნებული იქნება თუ გავიცვალისწინებთ რომ ყველა მიზეზი შეუსრულებელი და უხარისხო პროექტებისა ისე რომ ვთქვათ სხვადასხვა სამუშაოების არის უხარისხო პროექტები არასწორად შედგენილი პროექტები არასწორი პროექტირება აქედან გამომდინარე არა ვარ დაწუნებული ეს პროექტები კარგი იქნება ეხლა ამბობენ რომ გაპონოვის ქუჩაზე იმის გამო რომ ჩვენ ვამბობთ რომ თქვენი დაპირება და რასაპირებთ და რასაპირებთ გადაწყვეტეს ფასადების გაღება მარტო ეს ფასადების გაღება არაფერს არ მოიტანს არ შეცვლის ქუჩა აი 6 მილიონი ლარით რომელიც რეალურად არ დაიწყო იქ ისევე ინფრასტრუქტურის და მთლიანად იერსახეს აღდგენა როგორც ცენტრალურ ნაწილში რეაბილიტაცია მოხდა აი იგივე ქვაფენელი გამოიცვალა იქ შეიცვალა არქიტექტურა ასე შემდეგ კაფეებისათვის სპეციალური სივრცეები გაიხსნა შესაბამისად ეს იქნება წყალში გადაყრილი ფული ჩემის აზრით ეს იქნება უბრალოდ ფასადების გალამაზება და შეგება ბატონო გიგა ესე დახმაური დაანონსებული პრინციპში ხიდის თემა ცოტა უფრო სკეპტიკურად უყურებს ამას პრინციპში მოსახლეობის ნაწილით ჩვენ საინფორმაციო გამოშვებებში გავიდა რამდენჯერმე გამოკითხვა რუსთაველის ხიდის რეაბილიტაციაც იწყება ესე როგორც რუსთაველის ქუჩა კიდევ უნდა გაკეთდეს აი ამ პროექტს თუ იცნობთ თქვა თქვენ დეტალურად და თუ გაგახსენებთ სამწუხაროდ ეს პროექტები მარტო სურათების დონეზე ინტერნეტ სივრცეში თუ გამოიდება ხოლმე რეალურად ამ პროექტებს არც საკრებულოზე წარმოდგენა ხდება არც საზოგადოებისათვის წარდგენა ასევე ძალიან საშიში პროექტი მგონია მე იგივე ცენტრალური ბაღის რეაბილიტაცია სადაც მილიონი ლარის დახარჯვას აპირებენ და აბსოლუტურად ყველა შადევნების გადაკეთებას და ასე შემდეგ მე თუ გავითვალისწინებ ქალაქის მერის და მერის გემოვნებას და იმას როგორ აკეთებენ ისინი ამ პროექტებს რა თქმა უნდა ეს ისტორიული ადგილების საკმაოდ სერიოზული საფრთხის ქვეშ დგას ჩემის აზრით და აქედან გამომდინარე ნამდვილად არა ვარ ოპტიმისტურად გაწყობილი იმიტომ რომ ვითვალისწინებ პირველ გამოცდილებას როგორ აკეთებენ პროექტებს რა გემოვნებით არის ეს ვიზუალური მხარე ამ პროექტებისა აბსოლუტურად მიუღებელი საზოგადოებისა და ჩვენ არავის არ გვინახავს რას აპირებენ იგივე ბაღთან დაკავშირებით რუსთაველის ხიდთან დაკავშირებით რაღაც ფოტოები გვაქვს რა თქმა უნდა მაგრამ რა გამოაქვიდან რეალურად და როგორ არის შესაბამისად ეს ინფორმაცია არ აგვაქვს და სამწუხაროდ ამის შედეგიც არის შესახებ მინდა კიდე გკითხოთ აი პრინციპში თქვენ ამბობთ რომ რა გაკეთა ერთ-ერთი რასაც ქალაქის მერი ამბობს ჩამონათვალში საუბრობს რა გაკეთდა მის შემდეგ რა გააკეთა ჭიღვარიამ და მისმა გუნდმა გარევაჭრობის თემას ეხება ძალიან აქტიურად გარევაჭრობა მოგვარდა ერთგვარად ტრანსპორტის თემა რომელზეც თქვენ აანონსებთ გუშინაც გქონდათ თუ არ ვცდები ზუსტად გუშინ თუ გუშინწინ აი ამ თემაზე პირდაპირ ბატონო რაც შეეხება გარევაჭრობას რა თქმა უნდა კარგია გარევაჭრობის მოწესრიგება მაგრამ ერთის მხრივ მერი ამბობს რომ ცენტრალურ ნაწილებში გარევაჭრობა აღკვეთა მეორეს მხრივ კი ბუტკების ეპოქა დააბრუნა და ბუტკებზე ნებართვა გასცდა თქვენ ნახავთ ქალაქში უამრავი ბუტკა არის გაჩენილი განსაკუთრებით ჭავჭავაძის გამზირზე ჩადგმული მოდგმული ტროტუარების ხარჯზე და ასე შემდეგ არ შეიძლება იერსახეზე ამბობდნენ რომ ამის გამო ამას აკეთებ და მეორე ხელით კიდე უფრო სხვა რამეს აკეთებ ეს ერთი საკითხი რა თქმა უნდა გარევაჭრობაზე ავდაობთ რომ კარგია და რაც კარგია ხა ჩვენც ჩასაფრებული არის სწორედ ტრანსპორტის თემა მაგას ეხებოდა ჩვენ მარტო პრობლემაზე არ ვისაუბრეთ ეს პრობლემა წლები არსებობს მუდმივად დგას ჩვენ ჩამოთვალეთ პრობლემები უბრალოდ შევთავაზეთ ასევე მერიას რომ შეიქმნას მუშაჯგუფი სადაც საკრებულო მერია სპეციალისტები თვითონ იმ კომპანიის წარმომადგენლები სატრანსპორტოსი რომელიც ტენდერებში ღებულობენ მონაწილეობას ასევე შეზღუდულ შესაძლებლობებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები იმიტომ რომ მერიაც აცხადებს რომ ადაპტირების თემა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემაა ჩვენ შევთავაზოთ ჩვენ მზადა ვართ ჩვენი წინააღმდეგები შევთავაზოთ და ეს ქალაქი ყველასია ამ ტრანსპორტით ყველა დავდივართ ჩვენი ახლობლების დადიან ჩვენს დავდივართ და რა თქმა უნდა ეს პრობლემა გვაწუხებს და თავარი რა არის 2019 წლის ბოლოს ერთ ნაწილს უთავდება ტენდერი და 2020 და თუ ეხლა არ დავიწყეთ ამის დათვლა მერიამ თქვა ხაზებზე 2019 წელს როცა ხელისუფლება შეიცვალა ამბობთ თქვენ რომ იყო რაღაც გეგმა ყოველ შემთხვევაში არსებობდა რაც მოგორებული იყო ქუთაისში ტრანსპორტის არის ძალიან ბევრი წელი უკვე ეს პრობლემა ვთქვათ ეხლა თუ გაქვთ რამეების აგება ბატონო თქვენ როგორ ხედავთ პრობლემას მასალურ მოძრაობის და არა მარტო პრინციპში ძალიან ბევრი წელია ქუთაისში არის ტრანსპორტის პრობლემა გეცახლებით ძალიან მოუწესრიგებელია პირველ რიგში ალბათ აღნიშნავი მასალაზე რომ ძალიან ცუდი ტონია როდესაც ხელისუფალი ადგილობრივი ამ გაცხადებას აკეთებ რომ თქვა ტრანსპორტის მოწესრიგება ამ ეტაპზე ვერ მოხერხდება იმიტომ რომ ის ხელშეკრულებები რომლებიც თქვა სხვადასხვა გადამზიდავთან არის გაფორმებული მათ ვადა არ აქვს გასული
ანუ ძალიან ყურწრის, როდესაც მოსახლეობას ამცნობებთ, რომ რაღაც პრობლემა ქალაქში 2019 წელს პრინციპში უმრავლესობას გადის არა, ეს გასაგებია, მაგრამ ეს არ არის. ბოდიში დათო, ის ხელშეკრულებები ქართულმა უცნებამ, როგორც წინამერის პირობებში, სწორედ თვითონ გააფორმეს და არა სხვა პარტიამ, ხო? მათი ხელისუფლების დროს მოხდა. გვეძახონ, ახლა ჩვენ და რა თქმა უნდა, აი ზუსტად როდესაც გიორგი ჭიღვარიას გუნდი მოდიოდა, ჩვენ გვესმოდა, კულუარულად ეს ფორმაცია ეწოდებოდა როგორც ამომრჩეველს, ისევე ჩვენ პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს, რომ თქვათ, აი ახლა მოვდივართ და რატომღაც ის წინა მერის და იმ გუნდის წარმომადგენლებს ესენი რატომღაც არ ფლდნენ ქართულ ოცნებად თუ არ ვიცი რომ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ფელობა იყო. მაგრამ ძალიან ყურწრის მეორდები, როდესაც შენ ამბობ მოსახლეობას, ძალიან დიდი ქალაქი არის, ქუთაისი სიდიდით მეორე ქალაქი არის და ამ ქუთაისის მოსახლეობას ამბობ რომ რაღაც პრობლემა თურმე არსებობს კერძოდ ტრანსპორტის და ქალაქის თვითმმართველობა, მერია უძლურია რათა გადაჭრას ეს პრობლემა. ანუ ჩვენ ის კი უნდა გვაყვედროს ქალაქის მერმა და მერიის წარმომადგენლებმა და სატრანსპორტო ტრანსპორტის სამსახურის წარმომადგენლებმა რომ ვთქვათ ეს იმიტომ ვერ მოაგვარებენ პრობლემას რომ ხელშეკრულების ვადა არ არის გადაზინდოლებთან გასული არამედ ქმედითი ნაბიჯები უნდა გადადგან ან გეგმა მაინც უნდა დაანახონ მოსახლეობას საზოგადოებას მათ შორის არასამთავრობო სექტორს მათ შორის სხვა პოლიტიკურ პარტიებს ანუ ის სინალდება რაც ბატონმა გიგამ გააჟღერა რა თქმა უნდა ყველა პოლიტიკური პარტია მიიღებს მონაწილეობას იმიტომ რომ ეს არ არის მარტო რამდენად ფიქრობთ რომ ჩართავეთ თქვენ თქვათ ამ პროცესში ოპოზიცია ყოველთვის ამბობს რომ არ არის ეს ჩართულობა ქუთაისში ასე ვთქვათ გასაგებია კი არის ესეთი ტენდენცია არის რომ არ აქვს ქართულ ოცნებას სურვილი რა თქვათ რომ რაიმე კონსულტაციებში ოპოზიციური სპექტრს მიაღებიოს მონაწილეობა, მაგრამ ჩვენ თუმცა თვითმმართველობა პირიქით ამბობს, ხელისუფლება რა, პირიქით ამბობს, რომ თვალისწინებს ოპოზიციის კრიტიკა, ჩვენგან ესმით კრიტიკა და ძალიან ბევრჯერ ხელისუფლების წარმომადგენლები და კოლეგა ჩემი დეპუტატები ქართულ ოცნებიდან საკრებულოს ცნობებზე აჟღერებენ, რომ თურმე ჩვენ მარტო კრიტიკით ვართ დაკავებული და გაცნობიერებული არ აქვს რომ ოპოზიციის საქმე ზუსტად ხელისუფლების კრიტიკაა და იმ ნაკლოვანებების აღმოჩენა, თქვათ, რა კუთხითაც ვერ არის სრულყოფილებას ვერ იჩენს თვითმმართველობა. აქ ყველაზე მთავარი ის იქნება, რომ თუ კი გეგმას, რაიმე ქმედით გეგმას შესთავაზებს საზოგადოებას და ამ პროექტის რეალიზებას მოახდენს, ჩვენთან ერთად იქნება თუ დამოუკიდებლად ისინი, კი ბატონო დაიწერო პოლიტიკური ქულები ჩვენი მთავარი ამოცანა არის ამ დროს მიუხედავად იმისა რომ ოპოზიციაში ვართ ეს სფერო ერთხელ და სამუდამოდ აი მუნიციპალური ტრანსპორტი ბატონო და თუ ამაზე კეთდება აქცენტი ქალაქის მერისგან და არა გასაგებია ხო ანუ მუნიციპალური ეს დიახ თქვენი აზრით როგორ უნდა მოხდეს თქვათ რაღაც პირველ რიგში ალბათ ნებისმიერი სახელმწიფოს სწორი ეკონომიკური გათვლა უნდა იყოს იმის მიმართული რომ დეცენტრალიზაცია მოხდეს ყველა სტრუქტურის და კერძო სექტორი თქვა და ბაზარი აკონტროლებდეს უფრო ბუნებრივად ხდება ეს პროცესები ამ შემთხვევაში მაგრამ რამდენად მოხერხება ასე არც ამ იდეაში არ არის არანაირი თქვა ცუც ვერაფერს ვერ უყურებ მაგრამ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი ადამიანი პიროვნება მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლები დაკერგავენ იმ არალეგალურ შემოსავალს, რა შემოსავალს ახლა ღებულობენ ტრანსპორტიდან. აი ასეთ ესე რომ ვთქვათ ძალიან ანუ დაკეტავენ რას ნიშნავს ბატონო და უფრო დეტალურად ასწავლეთ. თუ მუნიციპალური ტრანსპორტი გახდა, ანუ იქნება თვითმმართველობის მმართველობის ქვეშ. კი ბატონო. ხო, ანუ მუნიციპალიტეტმა უნდა დახარჯოს უამრავი თანხები იმისათვის, რომ ინფრასტრუქტურა ტრანსპორტის მოაწესრიგოს. მათ შორის, თქვათ, ახალი სატრანსპორტო საშუალებები, მძღოლებთან ძველი სამართო ტაქსები აღარ არიან. ასე შემდეგ და ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ იმ სურათს, რომ ჩვენც მე და ბატონ გიორგისაც და სხვებსაც მეტი შესაძლებლობები გაგვიჩნდება იმისათვის, რომ მონიტორინგი განვახორციელოთ, თუ როგორი იხარჯება სახელმწიფო თანხები, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი შემოსავალს დაკარგავს უბრალოდ და ეს არც სწორი არ არის და არც არაფერი, რომ ძალიან ბევრი ხელისუფლების წარმომადგენელი, თქვათ, ამა თუ იმ ხარში სატრანსპორტო კომპანიებთან ერთად
არიან ფლობელები ამა თუ იმ ხაზის და სტაბილური შემოსავალი აქვთ მათ, რომელსაც სამწუხაროდ ამიტომაც არ გვარდება ტრანსპორტის პრობლემა, ირიბად ამას ამბობთ? არა, ამიტომაც დაინტერესება ძალიან ბევრი ადამიანისა იმაში, რომ თქვათ, მოხდეს მუნიციპალურ ფლობელობაში გადასვლა, თქვათ, ტრანსპორტის ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე ექნება, ეყოლება ამ იდეას. კი ბატონო, თქვენ როგორ ხედავთ ბატონო, აი გამოდია. მაგათ იქნება ქუთაისში თქვათ ეს თუნდაც 2020 წელს მიღწევადი და მოგვარებადი პრობლემა. პირველ რიგში მუნიციპალური ტრანსპორტი ქუთაისი არის ერთადერთი ქალაქი, სადაც ტრანსპორტი არა მარტო თავის თავს ინახავს, ესე რომ ვთქვათ, არ ჭირდება მეტნაკლებით აქ მარტო სოციალურ პროგრამებს თუ არ ჩავთვლით სუბსიდია, არამედ ბიუჯეტის რაღაც თანხა შემოაქვს. მაგრამ ეს არ არის ამოსავალი წერტილი. კიდევ ერთხელ მუნიციპალური ტრანსპორტი მარტო ტრანსპორტის ყველა საშუალება რაც ჩვენ გვჭირდება რომ შევიძინოთ ეს 10 მილიონობით ლარია, საიდან მონახავს ქუთაისის ბიუჯეტი ამ თანხას? ჩემი ეს ერთი საკითხია, მაშინ როდესაც ეხლა ვოცნებობთ რომ 70 მილიონს ამ წელიწადში თუ გადააჭარბებს ქუთაისის ბიუჯეტი, ძალიან მაგარი იქნება და მაგარი შედეგი იქნება. ეს ერთი საკითხი, მეორე შენახვა. ჩვენ კარგად ვნახეთ იგივე პარკინგ სერვისის სხვადასხვა აიპების და ქართული ოცნების მიდგომა, როდესაც გამოტენილია პარტიული აქტივისტები დაახლოებით ნათესავებით ესა და დღეს ქუთაისის ბიუჯეტიდან 25 მილიონი ლარამდე მხოლოდ ხელფასებზე იხარჯება, ხო? ესეც ვნახეთ ჩვენ და დარწმუნებული ვარ რომ აქაც რაღაც თავშესაფარი გახდება და დასაქმების ბიურო გახდება, რაც ასევე ბიუჯეტიდან თანხებს, ბევრი შავი ხვრელი იქნება და პირველი რაც თავარია ჩვენ რაც თავაზობთ. ჩვენ უნდა დავთვალოთ, ხო? რა გვინდა, რა მოდელის ავტობუსები არის საჭირო და კარგი, ხო? რა ღირს ეს? რამდენი სამარშრუტო ტაქსია? კითხოთ იმ კომპანიას და ბიზნეს სტრუქტურებს, რამდენი რა ტვირთის აწევა შეძლებენ თუ არა ამის შეძენას. იქნებ თვითონ ისინი წვდილობენ ამას დაწყებული მე დიახ, რა შეეხება მუნიციპალურ ტრანსპორტს და ხა მერია რო ამბობს და რომ აი ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ, იმიტომ რომ კერძოა დიდი ბოდიში, მაგრამ სატენდერო ხელშეკრულებები მერიამ რო გააფორმა და იქ პირობები ჩაწერა, კეთილინებდა და ისე უნდა ჩაწერო ეს ყველაფერი და ისე გააკონტროლო როგორც შენ გინდა შენ უნდა შეთავაზო ეს პირობები, იმიტომ რომ ტენდერზე პირობები შენ გამოგაგ და შენ კონტრაქტსაც შენ უფლობებ ამ კომპანიებს. ამიტომ რაც შეეხება შეზღუდულ შესაძლებლობებს, ადაპტირების თემა ძალიან ძვირი თემაა. ამიტომ ეს თუ არ დავთვალოთ 2019 წლის ბოლომდე 20-ის დასაწყისამდე რა ტიპის სჭირდება, რა ჯდება ეს, რამდენს აწევს ბიზნესი და შეიძლება სუბსიდია 800,000 ლარამდეა თუ არ ვწდები გაზრდილი უკვე მოსაკრებელი ტრანსპორტიდან შემოსული თანხა. შეიძლება მერია ამაზეც უარი თქვას, ოღონდ ეს საზოგადოებრივი სიკეთე დაინერგოს, მივაღწიოთ და აქედან გამომდინარე ეს თუ არ დაითვალა სპეციალისტების მიერ. ჩვენ გვაქვს პრობლემა სამარშრუტო ხაზებთან დაკავშირებით. დღეს გარეუბნიდან ადამიანს ორი ტრანსპორტის გამოცვლა უხდება, რომ დანიშნულების ადგილამდე მივაღწიოს. საღამოს ტრანსპორტის პრობლემა და ბევრი პრობლემა არსებობს ამ ქალაქში. აი საინტერესო პირველ რიგში არის ძალიან განახლება ეს ცალკე თემა კი, რა თქმა უნდა, გეთანხმებით. ძველი და უსუფთავ ამას ჭირდება ახალი სამარშრუტო ხაზების შედგენა, რამდენი უნდა იყოს სატრანსპორტო საშუალება ამ ხაზებზე, ზედმეტი ეს კორუფციული დღეები, ეგრეთ წოდებული მარშრუტკები და ასე შემდეგ, რამდენი ახალი ჩინოვნიკი მოვა, იმდენი მარშრუტი რო ემატება ამ სატრანსპორტო საშუალებებს, ესე თუ არ დაიწმინდა და გასუფთავდა და არ დავაგდა, რა თქმა უნდა, ამას არაფერი არ ეშველება. საიდან მოიტანს ქუთაისის მერე ხა თბილისის მერიას უჭირს და მილიარდამდე ბიუჯეტი. ლამის თბილისის მერიას და მას აქვს ამის საშუალება და ქუთაისის მერია საიდან მოიტანს სატენდერო პირობები ცხადდება არაერთხელ თქვა გაგიჟღერებია ჩვენ ინიციატივა და ძალიან მარტივია. თუ კი ინტერესი არ არის, კიდევ ერთხელ თუ კი ინტერესი არ არის ხელისუფლების წარმომადგენლების და მათ შორის მაღალჩინოსნების, ძალიან მარტივია სატენდერო პირობების გამოცხადების დროს, აი როდესაც კერძოდ თქვა სულხან-საბას დასახლების მოსახლეობას, ვაკის უბის დასახლების მოსახლეობას სხვადასხვას, როდესაც ჭირდებათ თქვა რამოდენიმე თქვა სარჯენ ჭირდებათ გადასვლა სხვადასხვა ხაზებზე, რათა მოდგე საბოლოოდ მივიდნენ იმ ადგილამდე, სადაც მიამგზავრებიან, ხო? აქ უმარტივესი ის არის, რომ ტენდერის გამოცხადების დროს, როდესაც მომგებიან თქვა ჭყალებში ავიღოთ მომგებიან რაღაც ხაზზე აცხადებ ტენდერს, თავისუფლად შეგიძლია თქვა შენ მიაბა ამ სატენდერო პირობებში, მათ შორის საათობრივი უზრუნველყოფა და არაერთხელ ვღებულობდით შენიშვნებს მოსახლეობიდან და თუ ვიან საამათინ უკვე ძალიან ბევრი ხაზი. გარებლები თქვენ რომელიც თქვით მე თქვა ძალიან რთული სიტუაციაა. ის არამომგებიანი თქვა ხაზების დანერგვა, მაგრამ ამ მოგების ხარჯზე შეიძლება იმის
გადაფარვა და კიდევ მოგება შეიძლება დარჩეს თქვა ამა თუ იმ კომპანიას, მაგრამ ამისათვის არის საჭირო ნება და ამ ნებას ჩვენ ამ ხელისუფლების პირობებში ვერ ვუყურებთ. კარგით, თქვენ აღნიშნეთ გადაცემის დასაწყისში და პრინციპშიც ვერაუვლიდით არც ვაპირებდი ყოველ შემთხვევაში ამ კითხვისთვის გვერდისავლას. ერთგვარი მყიფე შეგრძნება ქართულ ოცნებაში ამბობთ. ცენტრალურ ხელისუფლება თვითმმართველობასაც გულისხმობთ, თვით უფრო საკმაოდ ესეთი ხმაურიანი გათავისუფლებები, თანამდებობიდან წასვლები უკაცრავად იყო ქუთაისშიც. რას ნიშნავს ბატონო მყიფე შეგრძნება? ქალაქის მერის საკითხით ჯერ კიდევ არის გაურკვეველ ყოველ შემთხვევაში როგორც ძალიან ნერვოზული მდგომარეობა ახლა ქართულ ოცნებაში. ჭიღვარიას გუნდი შეასუსტეს ქუთაისში. ეს არის ოპოზიციის მოსაზრება ზოგადად. არა, პრინციპში მოიაზრებ ვიცემე. არა, მე ვფიქრობ, რომ ხელოვნურად არავინ არ შეუსუსტებია, უბრალოდ არჩევნების შედეგებმა გვანახა ის, რომ მოსახლეობა ნამდვილად არის უკმაყოფილო. და უკმაყოფილო არ არის მარტო ქუთაისი. და უკმაყოფილო არის ბიზნეს ივანიშვილის ამას ამბობთ. ეს უკმაყოფილება არის ძალიან ფართოდ საქართველოში გამოხატა არჩევნებზე თქვათ ამომრჩეველმა და დააფიქსირა თავიანთინება. მეორე ტური უკვე რასგავდა ალბათ ამის მაგალითი, რომელები აფრიკულ ქვეყნებში უნდა წავიდეთ, რომ რაღაც ანალოგები და პარალელები გავავლოთ თუ როგორ ჩატარდა და რაფორმებით მეორე ტური საქართველოში. და აქედან გამომდინარე ძალიან ნერვოზული მდგომარეობა, რეალურად ჩვენ ყოველდღიურად უყურებთ იმას, რომ ფრაქციების დონეზე და საპარლამენტო უმრავლესობის დონეზე იქ სერიოზული რღვევა მიდის. ანუ ამ ეტაპზე მე არ ვსაუბრობ იმაზე, რომ თქვა ქართული ოცნება აი უკვე ერთ კვირაში თქვა ჩამოიშლება, არა რა თქმა უნდა, მაგრამ სერიოზული თქვა ძვრები არის იქაც დაპირისპირება შიდაპარტიული თვითონ გუნდშიდაც და ძალიან ხელოვნური პროცესებით, მაგრამ ეს უკვე ძალიან უჭირს ქართულ ოცნებას. ისინი ცდილობენ, რომ მოახდინონ ეს თქვათ საზოგადოებას საქართველოში და ამომრჩეველს და ჩვენ რომ თითქოს და გუნდი უყევია და გუნდი ძალიან ძლიერია. ამას ქუთაისში რა მოხდა ბატონო? ქუთაისში ხდება ის, აუცილებლად მსხვერპლი უნდა გაიღოს ცენტრალურმა გრიგოლ დალაქიშვილმა და გიორგი იობაშვილმა ხელისუფლებამ ალბათ აუცილებლად მსხვერპლი უნდა გაიღოს და მოსახლეობას დაანახოს, რომ თქვათ ის შედეგი, რა შედეგიც ჩვენ მივიღეთ 2018 წლის არჩევნებზე, ამ შედეგი ეს თქვათ გამო რაღაც ცვლილებები ხდება მით უმეტეს, როდესაც მთავარმა ბოდიში აფსიტყვისთვის და უსტაბაშმა ბიძინამ დაანონსა, რომ აუცილებლად ის ანუ იობაშვილის ბრალი იყო ქუთაისში, რომ ცუდი შედეგები დაიდო. აი, ქართული ოცნების მიდგომა, მე პირადად რას ვფიქრობ და მე მგონი ძალიან ლეგიტიმური არის, რომ მე ესე ვფიქრობ და რაც აებდან არ მოაქვს, ანუ ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი შეეცდება ახლა თქვა დაალაგოს იმგვარად სიტუაცია, რომ იმ თვითმმართველობებში რაც შეიძლება მორჩილე ადამიანები ნახავთ. ანუ აქ უკვე რაღაც პროექტებზე ზრუნველობაზე ზედმეტი არის საუბარი, როდესაც ესეთ დონეზე ადამიანი უკვე ფიქრობს, რომ ხვალ იქნება თუ არა გამგებელი, ხვალ იქნება თუ არა მერი მან არ იცის და ჩვენ ამ დროს მოსახლეობას აი ეს რამდენად შესაძლოა აისახოს კარგად ან ცუდად თავის ქვეყანაზე ქალაქზე. ეს ეროვნული სიტუაცია აუცილებლად და ამიტომაც გეუბნებით ელზად, ამიტომაც აღნიშნე, რომ რომელი ამბიციურ პროექტებზე მეუბნები, ისი რიონის გამკეთებლები არიან ესენი, როცა არიცენ ხვალ ვინ იქნება თანამდებობაზე. აი როგორი სტიმული უნდა მიცე ადამიანს, ხო? და ამიტომ რა თქმა უნდა ახლა აანონსებენ და ფიქრობენ, რომ რაც უფრო მსხვილ პროექტს დაანონსებენ, მით უფრო ესე იგი ყურადღების ქვეშ მოხდებიან, რომ ისინი არიან რეალურად საქმის მკეთებელი. რეალურად ახლა ამ წუთში თვით გადარჩენის ინსტინქტია ამათი მთავარი მამოძრავებელი ძალა და რა თქმა უნდა ქალაქზე და სხვა ვითარებაზე და მით უმეტეს მოსახლეობაზე არავინ არ არის. ბატონო გიგა თვით გადარჩენის ინსტინქტი ამბობს ბატონო და თქვენ სწორად შემისწორეთ, ეს იყო თქვენი მოსაზრება, რომ ქართულმა ოცნებამ ყოველ შემთხვევაში ჭიღვარიას თქვენ არაერთხელ დაანონსეთ ეს მათ შორის სამ გადაცემის ეთერშიც, მანამ სანამ მოხდებოდა ხმაურიანი თანამდებობიდან წასვლებით, საუბრობდით, რომ ქალაქის მერი გიორგი ჭიღვარია დატოვებდა თანამდებობას, თუმცა ჯერჯერობით რჩება ადგილზე, თუმცა თქვენ ამბობთ, რომ გუნდი შეუსუსტეს.
რას ნიშნავს გუნდის შეუსწავლად? თქვა გაშეწირა იობაშვილი და დალაქიშვილი. ფაქტია, რომ დაპირისპირება დეპუტატებს, გუბერნიასა და მერიას შორის აშკარა იყო და ეს თვალსაჩინო იყო, მიმდინარეობდა, სხვათა შორის თქვენ კარგად გახსოვთ ბატონი იობაშვილის და ბატონი დალაქიშვილის წასვლას წინ უსხოლდა სკანდალი, როდესაც სწორედ უმრავლესობის წევრი, საკრებულოს წევრი და მისი ოჯახი ამ ადამიანებს ზეწოლაში ადანაშაულებდა და სააგენტოდ დაიხურა და ის ადამიანი წავიდა საერთოდ და პოლიტიკურ ემიგრაციაში მოუწია ცხოვრება ამ ადამიანების გამო და ღიათადებდა ამ ადამიანებს ხელს აქედან გამომდინარე რაც შეეხება ეს დაპირისპირება არ გაჩერდება და პირიქით გაღრმავდება ჩემის აზრით რაც შეეხება თვითონ ბატონ გიორგი ჭეღვარიას ქალაქის მერიას შორის ზოგადად ქართული ოცნების შიგნით ეს არ არის მარტო აქედან წამოსული დაპირისპირება ეს არის გამოძახილი იგივე კალაძე კობახიძეს ივანიშვილის სხვა დაახლოებულ გუნდსა და ასე შემდეგ შესაბამისად ეს არის ანასხლეტი იმ დაპირისპირებისა რომელიც ქართულ ოცნებაში დიდი ხნის დაწყებულია უბრალოდ ერთადერთი რაც გიორგი ჭეღვარიასთან დაკავშირებით არის ქართული ოცნების საფიქრალი ეს არის ის რომ მათ ფაქტიურად წააგეს პირველ ტური ხო პირწმინდა წააგეს ოპოზიციამ და მეორე ტურშიც მიუხედავად გაყალბების ამ ყოველ 2700 ბიულეტენის გაყალბების და გაბათილების ხარჯზე მოუწიათ 1%-იანი მოგების დაწერა ისინი კარგად ხედავენ რომ ძალიან დიდი თანხა დაჭირდება ახალი მერის არჩევნებს ასევე არ არიან დარწმუნებული ისინი წარმატებას მიაღწევენ და სწორედ აი ეს ფაქტორები აკავებთ და შესაბამისად ჩემი ინფორმაციით დღემდე მიმდინარეობს განხილვაც გაუშვებენ თუ არა ჭიხვარიას ამ თანამდებობიდან რაც შეეხება ჭიხვარიას ბატონი გიორგი ჭიხვარია თუ დარჩა თავარი რაც არის თანამდებობაზე ის არ იქნება იმ მერის ფუნქციები აღჭურვილი როგორიც იყო მანამდე არ ვიცი ვინ იქნება არის რამოდენიმე კანდიდატურა ეხლა მე თავ შევიკავებ ამისაგან კიდევ ერთხელ ვამბობ ყოველ შემთხვევაში მიმდინარეობს ისევე აი ამ დაპირისპირების გამოძახილი იქნება ვიცე-მერთან დაკავშირებული პერიპეტიები ჩემის აზრით გუბერნიაში ვიცე-გუბერნატორთან დაკავშირებული მარტივად იქნება და გუბერნატორი თვითონ გადაწყვიტავს ვის დანიშნავს პირველ მოადგილედ იმიტომ რომ იქ აი ამ მეორე დაპირისპირებული ჯგუფის გავლენები ნაკლებია მე უბრალოდ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ მიუხედავად ამისა სამწუხაროდ კიდევ უფრო მძიმედ აისახება ქალაქზე იმიტომ რომ ეს აი ეს მინდა კითხე ბატონი მერი რომელიც ვერ იქნება გადაწყვეტილი ჯერ გადაწყვეტილების მიღების მერის მიერ განხორციელებული პროექტები ჩვენ კარგად ვნახეთ და ეხლა მით უმეტეს შესუსტებული უფლებამოსილების და ძალაუფლების და მით უმეტეს მუდმივ ყევებში მყოფი და სკანდალებში მყოფი ქალაქ ქუთაისის მერის განხორციელებული პროექტები რა თქმა უნდა უფრო არ იქნება ხარისხიანი, უფრო მძიმე იქნება და კიდევ ერთხელ ვამბობ გადაწყვეტილება იყო ცუდი თქვენ ამას ამბობთ მიუხედავად იმისა რომ თქვა გაგვთ ბევრი შენიშვნა იობაშვილი და დალაქიშვილი ბატონი დავითთან ერთად ლეიბორისტული პარტია და ოპოზიციური პარტია ერთობლივი განცხადება გავაკეთეთ და ჩვენ ვთქვით რომ გამოსავალი არის ქალაქ ქუთაისის მერის გადადგომა და ახალი არჩევნების ცუდი ამაზე ცუდი რაც არის აზრი არ აქვს არაფერი არ შეიცვლება კიდევ ერთხელ რომ ეს კიდე გამყარდება კიდევ იგივე სიტუაციაში აღმოჩნდებით თუ რა თქმა უნდა ახალი არჩევნები არ დაინიშნა და ქუთაისლებს არ მიეცა ხელახლა ახალი თვითმმართველობის არჩევნები უბრალოდ ნიშნავს ქალაქის თვითმმართველობაში ვთქვათ იქნება პიროვნება რომელიც 100%-იანი ლეგიტიმაციით იქნება აღჭურვილი ხო ანუ ამ შემთხვევაში უკვე ლეგიტიმაციის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენების უფლება არა მარტო ჩვენ გვაქვს თვითონ საზოგადოებაც აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ ხო გიორგი ჭეღვარიას ლეგიტიმაციას რა თქმა უნდა არა მარტო გიორგი ჭეღვარიას ლეგიტიმაციას ჩვენ გვაინტერესებს გიორგი ჭეღვარია იმიტომ რომ ჩვენ ქუთაისში ვართ ახლა ამ წუთში მაგრამ მთლიანობაში ქართული ოცნების ვთქვათ მუნიციპალიტეტებში და ადგილებზე ყოფნას მოსახლეობის უმრავლესობა აყენებს ამ ლეგიტიმაციას. სასტაფონის მერმაც დატოვა გუშინ საკმაოდ ხმოვანი პროცესი პროგრესივში იმერეთში. თელეგრამ მეყეობდა. სამწუხარო ფაქტი რა არის იცი ჩვენ როდესაც ქალაქი ფლობდა საპარლამენტო სტატუსს და პარლამენტის თომები ტარდებოდა ქუთაისში, ხო? ჩვენ საინფორმაციო საშუალებებით ჟღერდებოდა და ქუთაისი, თქვათ ნიუსში ხდებოდა როგორც პარლამენტის სტომებიდან და ყურადღების სფერო, ხო? მაგრამ ბოლო ტენდენციები ქალაქში ისე წავიდა, რომ რაღაც სკანდალში ეხება მუდმივად. ქალაქს მერს ასე ვთქვათ აბრალებს ამას. ეს სკანდალები გაღრმავდება და არ გაჩერდება სამწუხაროდ ამ 19 წელს. ეს სამწუხარო არის, ელზა, კი, ვიღაც შეიძლება იფიქროს, რომ ოპოზიციაში არის ეხლა დავით გოგისვანიძე, თქვათ გრიგოლ შუშანია და ჩვენ გაგვეხარ კი, რა თქმა უნდა, ჩვენი
საქმე არის კიდევ ერთხელ გამეორდება კრიტიკა, მაგრამ როდესაც საქართველოს მოსახლეობა უყურებს, რომ ამგვარ სკანდალებში ყოველთვის ქუთაისი, მე ვფიქრობ, რომ როგორც ქუთაისელისთვის ეს ჩემი იმიჯზეც მოქმედებს. აი ბატონო, ხომ არ უშავთ რომ თქვა ერთგვარად, აი გიგამაც ახსენებს, ხელოვნურად შექმნილი სკანდალების თუნდაც აი იუმორ თქვენ ახსენეთ, რომ ხომ არ ვფიქრობთ, რომ იყო რაღაც ზედმეტი, თუნდაც იმ კუთხით, რომ გაცილებით მეტი საქმე შესაძლოა გაკეთდეს წყნარად, ვიდრე თქვენს თქვით, რომ დაპირისპირების პონზე უფრო ცუდი იქნება. ერთგვარად ხო არ შეუწყო ხელი, რაიმე თქვათ, ვიმ გარკვეულმა ჯგუფებმა რატო გეღებათ ბატონ დათო? არა, მეღინება იმიტომ რომ აი რა არის იცი, აი წინასწარ გამიზული, აი გიგამაც თქვა. აი იგივე თემა გამახსენდა რა, ეს თეთრი ხიდი, ხო? ანუ იქ თქვათ უხარისხოდ შესრულებულ თეთრიც, რომელიც თქვათ უსაფრთხოების ნორმებს ვერ უზრუნველყოფს და მოქალაქეები თავის ესე რომ თქვათ სიცოცხლის ფასად და რისკის ფასად მოუწევთ მათ გადაადგილება ამ ხიდზე, ის დაზიანებული მინის საფარი, რომელიც თქვათ დაზიანდა ხელისუფლების წარმომადგენლებად ჩემმა კოლეგებმა ოპოზიციონერი ჩვენ ოპოზიციას აბრელებდა ხელისუფლება და ქართული ოცნების დეპუტატები, რომ თქვა ის დაზიანება მოახდინა ხელოვნურად ოპოზიციის წარმომადგენლებმა. ანუ ამ პირობებში ადეკვატურობა ანუ აჟიტაცია არ იყო ხეთი, კი ბატონო, მე დავწერობა სრულიად დაკარგული არის. ეს აქ არის ბატონო, გამიზნოთ ხომ არ ხდებოდა თუ კი ვთქვათ არა და მე დავუშვათ ვიღაც აი პირველი ვთქვათ ყველა იუმორისტ მარტო ეს ვანოშოუს ვარეხება ზოგადად თქვენ რაც ნებისმიერი თქვათ თეთრხიდან დაკავშირებული გავაგზელებ ვინ იყო ამის სათავე ქალქულა ქუთაისის მერი და მისი გადაწყვეტილებები ბავშვებმა იხტუნავესო და ამიტომ ხიდი დაზიანდა ჩაინგრაო და ეს არის პრობლემაო ვინ იყო ეს ვინმე თქვა ოპოზიციიდან გადაცემაში მოუგონეს თუ ეს იყო ერთ-ერთი სამსახურის უფროსი ხო კიდე ასე შემდეგ ბილოცვასთან დაკავშირებული ხა რაჭის ამხელა ინტელექტის მქონე ქალებს რაჭის გორიდან მოსაპარე არაფერს არ ვეჭი არც გორს და არც გორის საკრებულოს დაждდომარ ეს ბილოცვას და ვერ დაგეთახა რა მნიშვნელობა რატომ გინდა შაბლონი გადაწერე გადმოწერე შემთხვევა რას ნიშნავს მერი და ნებისმიერი პოლიტიკოსი მათ შორის თუნდაც მე ვიყო როდესაც რამე განცხადებას ვაკეთებ მე უნდა გადავცე და თქვენ ეთერში ხარ უსაუბრო მესიჯებს ვამბობ და არა იმას რაღაცა შაბლონი გადმოვიყო ბილოცვაც არის რა მესიჯები რა იყო წინა წელს შევაჯამოთ და რას ვაპირებ მომავალ წელს და პლუს რაღაც რა თქმა უნდა ეს ადგილობრივი სპეციფიკა ბევრი პრობლემა ჩემისათვის მთავარი პრობლემა არის არაპროფესიონალიზმი უპასუხისმგებლობა და არასერიოზული დამოკიდებულება საქმისადმი ეს არის მთელი პრობლემა და რა თქმა უნდა არავისაა ჩვენ კიდევ ერთხელ ბოლო განცხადება და არა მარტო ბოლო განცხადება ჩვენი შეთავაზება ქუთაისის მერიისათვის ჩვენ მზადავართ აი ამ პრობლემებში ჩავერთოთ ჩვენი ხედვები მოისმინონ თუ მოეწონებათ მიიღონ თორე გადაწყვეტილებებს თვითონ იღებენ და როგორ იღებენ ეს კარგად ნახა მოსახლეობამ კიდევ ერთხელ ეს ქალაქი ჩვენია და ჩვენ ყველამ ერთად უნდა მივიღოთ და განვამისაროთ მადლობთ ინტერაქტიული შედეგები ვნახოთ გადაცემის პირველი ბლოკის დასასრულს მუშაობს თუ არა თვითმმართველობა თქვენთვის მაყურებლის 58% თვლის რომ თვითმმართველობა ითვალისწინებს მოსახლეობის ინტერესებს 42%-ის მოსაზრება არის განსხვავებული. მადლობა კიდევ ერთხელ რომ მობრძანდით. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ მეორე ბლოკით ჩავხვდებით. ჩვენი ეთერში ბრუნდებით და გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი ოთარ ლორთქიფანიძე, ქართული ოცნების წევრი, საკრებულოს ქუთაისის საკრებულოს დეპუტატი. გამარჯობა, დიდი მადლობა ბატონო ოთარ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ინტერაქტივის კითხვა და შედეგები მეორე ბლოკის დასაწყისში მუშაობს თუ არა თვითმმართველობა თქვენთვის. მაყურებლის 58% თვლის რომ თვითმმართველობა სწორად ხედავს ქალაქის პრობლემებს და საჭიროებებს, 42%-ის მოსაზრება არის განსხვავებული. საკმაოდ ხმაურიანი თემები ბატონო ოთარ, ხმაურიანი ასე ვთქვათ შეფასებები და კრიტიკა ხედვები ოპოზიციის წარმომადგენლებისგან. ისე როგორც თვითმმართველობა ქუთაისში 2019 წელს საკმაოდ ხმაურიან პროექტებს აანონსებს. 2019 იქნება გაცილებით კარგი, როგორც გვპირდებით თქვენ. რატომ? აი თქვენ როგორც საკრებულოს დეპუტატი აღმასრულებელ ხელისუფლებას იგივე ბიუჯეტს დაუჭირეთ მხარი. რატომ? რა დაინახეთ თქვა? რა გათვალა სწორად აღმასრულებელმა? პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ, მივესალმო ჩვენს ტელემაყურებელს. წელს პირველი ეთერია ჩემი თქვენთან და მინდა წარმატებული წელი გისურვოთ როგორც თქვენ გადაცემას ისე თელს ტელევიზიას. მადლობა. ნუ რა შეეხება თანამშრომლობისთვის ყოველთვის ისე აქტიურად ხართ ჩართული, არა მარტო ობიექტურაში საინფორმაციო სამსახურთან აქტიურად თანამშრომლობთ, ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის უარჩემს უარი რასაც არ გითხოვთ, მადლობა ამისთვის. რაც შეეხება 2019 წელს და საკრებულოს უმრავლესობის მიერ მხარდაჭერილ ბიუჯეტს, მე მინდა გითხრათ, რომ რეალურად 2019 პრიორიტეტებს რომ მოსახლეობისთვის იყოს უფრო გასაგები. ნუ როგორც
საჭიროება მოითხოვს რა თქმა უნდა აქცენტი გაკეთებულია ინფრასტრუქტურულ, სოციალურ და გარემოს დაცვით მიმართულებებზე. მე მინდა გითხრათ, რომ ამ მიმართულებით ჩვენ მნიშვნელოვანი სიახლეები გვაქვს 2019 წელს და ეს წელი იქნება მნიშვნელოვნად პრეცედენტული იმ მასშტაბებით, რა მასშტაბების ღონისძიებებიც იქნება გატარებული ქალაქში და მე მინდა დეტალურად ვისაუბრო ამ მიმართულებით, რადგანაც მოსახლეობას ჰქონდეს სრული ინფორმაცია იმ მიმართულებებზე, რის გაკეთებასაც ჩვენ ვაპირებთ და შტაბ-ჭრილებები არ იყოს დარჩენილი მხოლოდ წინა ბლოკში ჩვენი ოპოზიციონერი კოლეგების მიერ დაწყებული საგზაო ტურისტული ინფრასტრუქტურა პრიორიტეტად დარჩა ისევ. გაცილებით მეტი თანხები დაიხარჯება. წელს უპრეცედენტო მასშტაბის თანხას დახარჯავს საგზაო დეპარტამენტი ქალაქში. ეს არის 37 მილიონი ლარი და შესაბამისად გამოიცა მთავრობის განკარგულება, რომელიც უკვე არის რეალურად დოკუმენტი და გარანტი იმისა, რომ ქუთაისში 37 მილიონი ლარი დაიხარჯება. ეს არის დაახლოებით ქუთაისის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის დაახლოებით 60% და უპრეცედენტო თანხა რა თქმა უნდა და მე მინდა მოსახლეობას ასევე მივაწოდო იმ ქუჩების ჩამონათვალი და უთხრა, რომელთაც სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდება 2019 წელს თუ შეიძლება ვისარგებლებ. ქუჩაზე უკვე თვალწინები დაიწყო რაღაც პროცესი. ეს არის რუსთაველის ქუჩის სრული რეაბილიტაცია, ტაბიძის ქუჩის სრული რეაბილიტაცია, აღმაშენებლის ქუჩა, წერეთლის გამზირი, ჯავახიშვილის ქუჩა, შარტავა, გუგუნავა, ნინოშვილი, ბუხაიძე, ნიკია სულხან-საბას დამაკავშირებელი ქუჩები. ეს არის 10 ძირითადი ცენტრალური მაგისტრალი ქალაქში, რომელიც სრულად მოწესრიგებული იქნება 2019 წელს და ეს პროცესები დაიწყება სულ მალე. ასევე ინფრასტრუქტურული მიმართულებით და გარემოს დაცვითი მიმართულებით უფრო კონკრეტულად ჩვენ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მივიღეთ და ავანგარდის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მოეწყობა რეკრეაციული ზონა, რომელიც ღირებულება იქნება 400.000 ლარი და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი ქალაქში და გაჩნდება ახალი რეკრეაციული ზონა, რომლითაც ჩვენი მოსახლეობა და პირველ რიგში რა თქმა უნდა მომავალი თაობა ისარგებლებს. მოდი ოპოზიციის ბრალდებებსაც გავცეთ პასუხი და გავყვეთ ასე რომ ვთქვათ, საუბრობთ თქვენ საგზაო ინფრასტრუქტურაზე, გზები, ანუ საკმაოდ ისეთი პრინციპში წინა წელსაც ეს იყო პრიორიტეტად ერთ-ერთი გამოცხადებული, რამდენიმე ქუჩა გაკეთდა, თბილისის ქუჩა პირადად მე ძალიან მომწონს, თუმცა ძალიან ბევრი ხმაური მოჰყვა თეთრ ხიდს. რუსთაველის ხიდზე ახლა საუბარი ოპოზიცია და მოსახლეობის ნაწილიც ესეც უნდა ვთქვათ, არის სკეპტიკურად განწყობილი, ცოტა შეშინებულიც რუსთაველის ხიდთან დაკავშირებით. ბატონოვის ქუჩაზე აკეთებს აქცენტს ხელი ოპოზიციის წარმომადგენლები ასევე, იქ უნდა მოხდეს შეცვლა ძირეულად და ვთქვათ უფრო დეტალურად გაკეთეს ის ქუჩა. საუბარია ასაფეხურიან კიბეზეც, აი ამასთან დაკავშირებით. პირველ რიგში მინდა ვისაუბრო რუსთაველის ხიდზე, რადგანაც ხიდების თემა ძალიან აქტუალურია. თეთრ ხიდზეც უნდა მითხრათ. და თეთრ ხიდზედაც აუცილებლად პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ის ღირებულება, რა ღირებულებაც უნდა დამჯდარიყო რეალურად თეთრი ხიდი, ამ მიმართულებით დაიხარჯა მხოლოდ თანხის ნახევარი და რეალურად ის დანარჩენი თანხის ნახევარი შემსრულებელ კომპანიას დაეკისრა ჯარიმის სახით. პრობლემა ბატონო, თქვენ როგორ ხედავთ, შეიძლებოდა ვთქვათ იგივე თეთრი ხიდის პრობლემების გაცილებით ადრე არ მოვხრათ, თუ არ იყო ეს ასე თვალსაჩინო მანა. ნახეთ, ძირითადი პრობლემა იყო ლაქის თემა, რომ უხარისხო ლაქის თემა და მე დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ კეთილმოწყობის სამსახურის წარმომადგენლები 24 საათის განმავლობაში ადევნებდნენ თვალყურს მუშაობის პროცესი იქ და მე მუნიციპალიტეტის პრობლემას მაქსიმალურ ამ მიმართულებით სრული დადანაშაულება და ხელის გამოშვებას მუნიციპალიტეტისგან რა თქმა უნდა არ დაუშვებ, რადგანაც ხიდის გახსნის წინ რამოდენიმე დღით ადრე მოხდა ლაქის გადასხმა და ეს ლაქი იყო უხარისხო რეალურად, რაც შეეხება მინის თემას, მინა გაიბზარა, ჩატარდა გამოძიება შესაბამისობა სამსახურებმა დაადგინეს, რომ ნებსით თუ უნებლიეთ ახალგაზრდამ სკეიტის მეშვეობით, მე როგორც ვიცი, მოახდინა მინის დაზიანება, თუმცა ეს დაზიანება არ იყო გამოწვევი იმისი, რომ რაღაც იქ ფეხით მოსიარულეთათვის რაიმე საფრთხის შემცველი ყოფილიყო ეს თემა. ეხლა რაც შეეხება რუსთაველის საკითხს, რამდენად ფიქრობთ, რომ შესაძლოა ან როდის ფიქრობთ, რომ გამოსწორდება ეს პრობლემები, თუ გაიწელება პროცესი როგორც რა არის იცით, მსგავსი ტექნიკური პრობლემები, რომელიც შეიძლება უნიშნელო ტექნიკური პრობლემა შეიძლება უფრო თვალშისაცემი გახდეს ხშირ შემთხვევაშიც, ან შეიძლება საერთოდაც არა, თუმცა ეს ხარვეზები ხდება მაშინ, როდესაც ადამიანთა ჯგუფი თუ ადგილობრივი თვითმმართველობა თუ ნებისმიერი მოწყვლადი ჯგუფი აკეთებს საქმეს. ანუ მაშინ როდესაც კეთდება რაიმე, იმ დროს შეიძლება დაიშვას მხოლოდ და მხოლოდ შეცდომა და შეცდომა, რომელიც არის გამოსწორებადი, ეს არ შეიძლება აღვიქვათ რაღაცა ძიმე დანაშაულად და ესე აქტუალური გავხადოთ და ეს წამოვაძახოთ ყოველდღე ერთმანეთს. არა, ჩვენც ისევე გვტკივა გული თეთრთან დაკავშირებით, რაც შეეხება ეხა რუსთაველის ხიდთან მიმართებაში არანაირი კონკრეტული ნაბიჯები არ არის ჯერ გადადგმული
ხიდის დიზაინს და იმ გასაწევ სამუშაოებს, რომელსაც დააპირებს ადგილობრივი თვითმმართველობა, აუცილებლად იქნება შეთანხმებული მოსახლეობასთან, ისევე როგორც ცენტრალურ ბულვარის საკითხი, არანაირი ცვლილებები იქ არ მოხდება და არანაირი სამუშაოები არ ჩატარდება, სანამ ხელისუფლება და ადგილობრივი თვითმმართველობა არ გაივლის მოსახლეობასთან კონსულტაციებს და არ შეთავაზებს რამოდენიმე ვარიანტს და მოქალაქე და უმრავლესობა გადაწყვეტს, რასაც გადაწყვეტს, რა თქმა უნდა, მიმართულებითაც წავა ქალაქი. მე რა თქმა უნდა იმ ძიმე საუბრების ფონზე რაც წინა ბლოკში იყო მინდა ის გითხრათ რომ ძალიან მნიშვნელოვანი შეთანხმება არის მიღწეული მუნიციპალური განვითარების ფონდთან და ჩვენ ვიცით რიონის პირასახლები ეს არის ქალაქის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ისტორიული ნაწილი რომლის გალამაზება მოხდება და ეს რა თქმა უნდა იქნება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ადგილი პირველ რიგში ჩვენი თანამოქალაქეებისათვის და შემდეგ რა თქმა უნდა ქალაქის დამთვალიერებლებისთვის და ვიზიტორებისათვის. ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენ აღნიშნეთ რა თქმა უნდა რიონის პირა დასახლება. აქ ძალიან ბევრი ინტერესია ბატონთან, იგივე მოსახლეობის ინტერესები, ვინც თქვათ ცხოვრობს იქ. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, ან თუ ხართ თქვათ შეხებადი ხონდათ. პროცესი თვის ბოლოს მე პირველ რიგში მე ტექნიკურ საკითხებს გავაცნობ მოსახლეობას, თუნდაც იმ მოსახლეობას, რომელიც ამ ტერიტორიაზე ცხოვრობს. პროექტის ტენდერი გამოცხადდება დაახლოებით თვის ბოლოს. პროცესი გასტანს 8 თვის განმავლობაში, პროცესი გასტანს დაახლოებით 8 თვეს და შემდეგ უკვე დაიწყება სამუშაოები და ის სამუშაოები, რომელიც ხარისრწმუნებულმა ქალაქის მერთან ერთად და მუნიციპალური განვითარების ფონდის წარმომადგენლებმა ერთად დაანონსეს ჩვენი თანამოქალაქეებისათვის და მე ვფიქრობ, რომ ის პროცესები, რომელიც 2019 წელს უნდა განხორციელდეს და დაწყებულია, თუნდაც პირველ რიგში არა ტექნიკური სამუშაოების, არამედ საორგანიზაციო სამუშაოების, წარმოადგენს ისეთ მასშტაბურ და კოლოსალურ საკითხებს, რომელიც წლების განმავლობაში და ქალაქის უახლოეს ისტორიაში არ მოხდარა და მე მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით 50 მილიონი ლარი იხარჯება წელს ინფრასტრუქტურული მიმართულებით. ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს და დღესაც რა თქმა უნდა აქტუალურია გზების თემა და ერთ-ერთ პრობლემას წარმოადგენს ეს და ჩვენ ჩვენიურად ვიცით და ამიტომ ხდება, რომ ქალაქის ყველა ცენტრალური ქუჩის მოწესრიგება დაიწყება წელს და ჩვენ სულ რამოდენიმე თვეში მივიღებთ უფრო განვითარებულ ინფრასტრუქტურას ამ მიმართულებით. ქალაქის ერთ-ერთი ძალიან ისეთი პრობლემა წყალი. 2019 წელს არის დაანონსებული წყლის პრობლემის მოგვარება. ყოველ შემთხვევაში არის საუბარი, რომ წლის ბოლომდე შესაძლოა მოხერხდეს და ქალაქს 24 საათიანი გრაფიკით, გრაფიკოთ 24 საათი მიეწოდოს სასმელი წყალი. თუმცა ოპოზიცია ამბობს, რომ აქაც შესაძლოა შეიქმნას ეგრეთ წოდებული ჩეპეს სიტუაციები, ან ვერ მოხერხდეს მოგვარება. კომპანია როგორ იმუშავებს? აი ამ კუთხით ქალაქის ადგილობრივ თვითმმართველობას აქტიური კომუნიკაცია აქვს რა თქმა უნდა წყალმომარაგების კომპანიასთან. თუმცა ურჩია ეს კომპანია, ესეც უნდა ვთქვათ. იცით რა არის წყალმომარაგების კომპანია არ წარმოადგენს მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში, ადგილობრივ თვითმმართველობის დაქვემდებარებაში კომპანიას. რეალურად პირველი განმაპირობებელი ის რომ კომუნიკაცია შესაძლოა არ ხდებოდეს დინამიურ რეჟიმში, არა უფრო როგორ მინდა იცით გითხრათ, როდესაც იურიდიული სიახლოვე არ არსებობს, იქ შეიძლება ვადები რა თქმა უნდა კომუნიკაციის იყოს უფრო გაწელილი. თუმცა მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ის ვადები, რომელიც დაანონსებული არის წყლის წყალმომარაგების პრობლემის სრულად დასრულებასთან, მე ვფიქრობ, რომ ეს ვადები არ დაირღვევა და აქაც რა თქმა უნდა ადგილობრივ თვითმმართველობას გააჩნია თავისი პრინციპული პოზიცია. ეხლა რაც შეეხება ტურისტული ინფრასტრუქტურასაც ვისაუბროთ. თვის ბოლოს აანონსდება, რომ ყინულის მოედანი უკვე დაიწყებს ფუნქციონირებას ქუთაისში. დიახ, ქუთაისის ადგილობრივ თვითმმართველობამ შეიძინა აგრეგატი, რომლის დაზიანების გამო ყინულის მოედნით ვერ სარგებლობდა რა თქმა უნდა ჩვენი თანამოქალაქეები და იმ სპორტის სახეობის აღსაზრდელები. რა თქმა უნდა მუნიციპალიტეტის მთავარი პრიორიტეტი გახლავთ ის, რომ ახალგაზრდებს შეუწყოთ ხელი ჯანსაღი ცხოვრების წესით იცხოვრონ და ამას კიდევ ნათლად ადასტურებს ის, რომ ჩვენ პირველივე საკრებულოს ხმამაზე ქალაქის მერის ინიციატივით გავაუქმეთ ის გადასახადები, რომელიც ითვალისწინებდა თუნდაც სპორტულ დაწესებულებათა სახეობებში აღსაზრდელების სწავლის საფასურის გადახდას და მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებითაც ის ხარვეზები, რომლებიც არსებობს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები დღეს ქალაქის წინაშე და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ისინი პრიორიტეტების მიხედვით დავალაგოთ და ეტაპობრივად მოხდეს ამ ნაბიჯების გადადგმა. ჩვენ ყველას ერთად კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ქუთაისის საბიუჯეტო შესაძლებლობები ერთიანად ვერ მოაგვარებს ყველა იმ პრობლემას, რომელიც ქალაქში არსებობს, თუმცა მე აქ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ საზოგადოების სამოქალაქო სექტორის ჩართულობა თვითმმართველობის განხორციელების პროცესში ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რადგან
როდესაც თვითმმართველობა იქნება ეფექტური და თვითმმართველობა გახდება ეფექტური, როდესაც მოქალაქეების ჩართულობის ხარისხი არ იქნება ძალიან მაღალი და ამ მიმართულებითაც კიდევ ერთხელ მინდა მადლობა უთხრა იმ საბჭოს, მრჩეველთა საბჭოს, გენდერულ საბჭოს, სულ მალე დაიწყებს ახალგაზრდული საკონსულტაციო საბჭო ფუნქციონირებას, ამ მიმართულებითაც ჩვენ გვექნება მაქსიმალური ჩართულობა დაინტერესებული პირების, ახალგაზრდების და შესაბამისი ადამიანების. აღნიშნეთ, რომ მოსახლეობის ჩართულობა და მე ძალიან მომწონს, რაც უფრო მეტად პრინციპში თვითმმართველობის მთავარი დანიშნულებაც არის ეს, მე ძალიან ახლოს ხალხთან და ძალიან ბევრი ინტერესი მოსახლეობისგანაც გათვალისწინებული. თუ ემთხვევა ბატონო თარ თქვენი და მოსახლეობის შეხედულებები, აი რას გთხოვთ ხალხი, რომელიც თქვა დადის, ან თქვენ დადიხართ შეხვედრებზე? ასე დავსვათ კითხვა. მოსახლეობის და ხელისუფლების ინტერესები გეტყვით, მოსახლეობის და ხელისუფლების დღევანდელი ადგილობრივი თვითმმართველობის ინტერესები, რომ ერთმანეთს ემთხვევა, ანუ ქალაქის მოსახლეობის უმეტესი ნაწილიც ეს ნათლად ადასტურებს იმას, რომ ჩვენ 2017 წელს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში გავიმარჯვეთ და უმრავლესობით მოვედით ადგილობრივი თვითმმართველობის ხელისუფლებაში, რა თქმა უნდა. რეალურად ჩვენ მოსახლეობის მოთხოვნები რეალურად ასახავს იმ პრიორიტეტებს, რომელიც გათვალისწინებულია 2019 წლის ბიუჯეტზე, ეს გახლავთ ინფრასტრუქტურული მიმართულება, სოციალური მიმართულება და გარემოს 2017 წელს მოხვედი თვითმმართველობაში და გავიმარჯვეთ, ანუ მაშინ იყო წინა თვითმმართველობა. დაემთხვა თქვენი შეხედულებები, არ გუნდი ერთი იყო, მაგრამ დაემთხვა თქვენი თქვათ, მე მახსოვს ძალიან ხშირად ამბობდით, რომ ძალიან ბევრი რაღაც ისეთი გამოუსწორებელი პრობლემაც დაგხვდათ ქალაქში. გამოუსწორებელი პრობლემა რა თქმა უნდა შეიძლება დაგხვედროდა ქალაქში, თუმცა მოვიდა ახალი გუნდი და სწორედ ახალი გუნდის მოსვლის პრინციპიც და რეალურად მიზანიც არის ის, რომ ის პრობლემები, რომელიც დაგროვილია ადგილობრივი თვითმმართველობის მიმართულებით ფუნქციონირებაში თუნდაც გამოასწოროს ეს და ამიტომ ხდება პოლიტიკურ ცხოვრებაში რეალურად გუნდის განახლება და ამას ნათლად ადასტურებდა თუნდაც ეს პროცესი. ასევე მინდა გითხრათ, რომ ქუთაისში წელს მოეწყობა ნარჩენების, მწვანე ნარჩენების სეპარირების საკითხი და გადამამუშავებელი ცენტრი აშენდება ამ მიმართულებით და დაიდგმება შესაბამისი განლაგდება შესაბამის ლოკაციებზე ის მწვანე ნარჩენების შემგროვებელი პუნქტები, რომელიც გარემოს დაცვით მიმართულებით ერთ-ერთ წინ გადადგმული ნაბიჯად შეიძლება ჩაითვალოს და მეორე ქალაქი იქნება თბილისმა სულ ახლახანს გააკეთა და ქუთაისი იქნება საქართველოს მეორე ქალაქი, რომელიც ამ მიმართულებითაც აქტიურად იმუშავებს. რაც შეეხება ტრანსპორტის კუთხეს, ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია, რომ დაწყებული ვთქვათ, მუშაობა ამ კუთხით. მუშაობა პირველ რიგში დაწყებულია მოლაპარაკებების დონეზე. ამ ქალაქის თითქმის რაც ზოგადად ძალიან ბევრი წელია. ზოგადად ყველა ხელისუფლების დროს არსებული პრობლემა. კი ბატონო, გამართული მუნიციპალური ტრანსპორტი წარმოადგენს რეალურად ადგილობრივი თვითმმართველობისთვის ფუფუნების საგანს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, თუნდაც პირველ რიგში რო ვისაუბროთ ამ მიმართულებით. რეალურად შეუძლებელი არაფერია, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაფერი ეს არის დაკავშირებული გარკვეულ ფინანსურ სახსრებთან. ამ მიმართულებით მიმდინარეობს ეკონომიკის სამინისტროსთან მოლაპარაკებები, რომ პირველ რიგში ჩვენ დავიწყოთ ავტობუსების შემოყვანა, რომელიც იქნება რეალურად 100%-ით მუნიციპალიტეტის მმართველობაში და ამას ჩვენ რა თქმა უნდა იმ ვადებში, რომელი ვადითაც ახლა ჩვენ ვართ არჩეული, ვფიქრობთ, რომ მოვასწრებით და ამ მიმართულებით ყველა აქტიურად მუშაობთ და მე თავშიდაც გითხარით, რომ არ არსებობს ამ საბიუჯეტო სახსრებით ყველა პრობლემის ერთად მოგვარების შესაძლებლობა. მე ასევე მინდა თქვენი ეთერის საშუალებით ვისაუბრო სოციალური მიმართულების პროექტებზე, სადაც რეალურად ძალიან მნიშვნელოვანი ზრდები გვაქვს და ახალი პროგრამები გაჩნდა ჩვენს მუხლში. რეალურად დაფინანსება ამ მიმართულებით გაიზარდა 5 მილიონ ლარამდე და ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რაც სულ ახლახანს და ის სერვისი, მუნიციპალური სერვისი, რაც ჩვენ შეიძლება შევთავაზოთ იმ ადამიანებს, რომლებიც დაავადებული არიან ჰერ-2-ით, ეს გახლავთ კერდის კიბოს პირველი და მესამე სტადია. აქ ჩვენ კარგად ვიცით, რომ სახელმწიფო ამ მიმართულებით მედიკამენტების დაფინანსებას ახდენს 80%-ით და ის დარჩენილი სხვაობა, რასაც წარმოადგენს 20%, მუნიციპალიტეტი სრულად დაუფინანსებს ამ ადამიანებს და ეს დაახლოებით გამოდის თითო ბენეფიციარზე წლის განმავლობაში 2000 ლარი და ამ მიმართულებით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი. ასევე მინდა გითხრათ, თან
თანხების ზრდა მოხდა აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების მიმართულებით, რადგანაც ჩვენ 2018 წელს დაახლოებით 35 ბენეფიციარი ვყავდა ამ მიმართულებით, აღმოჩნდა რომ წელს გაცილებით მოიმატა და ეს არის ძალიან სამწუხარო ფაქტი და დაახლოებით 100-მდე არის და ამ მიმართულებითაც ჩვენ თანხები რა თქმა უნდა არ დავზოგეთ და ეს იქნებოდა დანაშაული რომ ჩვენ დაგვეტოვებია ისინი უყურადღებოთ, ეს რა თქმა უნდა არ შეიძლება და ჩვენ ამ მიმართულებითაც გავზარდეთ თანხები და 97-ვე აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვს მიეცემა დაფინანსება იმ რეაბილიტაციისთვის და იმ რეალურად საჭიროებებისათვის, რაც მათ ჭირდება. შესაძლებლობების მქონე პირებისთვისაც არის გათვალისწინებული რიგი პროექტები, მე როგორც ვიცი და პროგრამები. მერი შენობის ადაპტირებაც უნდა მოხდეს და ტრანსპორტის კუთხითაც აი ამ ძალიან ბევრი სამუშაო იქნება ამ მიმართულებით. თუ ჩვენ რაიმე ახალ ინფრასტრუქტურულ თუ მაგალითად ტრანსპორტის მიმართულებით ცვლილებები დაიწყება, რა თქმა უნდა ყველაფერი უნდა იყოს ადაპტირებული და ჩვენ ამისკენ მივდივართ და ჩვენ ამას ყოველთვის ვაანონსებდით წინა საარჩევნოთაც და აბსოლუტურად ჩვენს მიერ განხორციელებული პროექტები თუნდაც ინფრასტრუქტურული აკმაყოფილებს ყველა იმ სტანდარტს, რომელიც საჭიროა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა გადაადგილებისათვის. ასევე მინდა გითხრათ, რომ გვაქვს მნიშვნელოვანი პროექტი სოციალური მიმართულებით, ეს არის მრავალშვილიანი დედებისათვის რეალურად მცირე ბიზნესის სტარტაპ პროექტების დაფინანსება და ამ მიმართულებით 50,000 ლარი გამოიყო და რეალურად ეს მიცემს შესაძლებლობას მრავალშვილიან დედებს მუნიციპალიტეტისგან მიიღოს ის ბენეფიტი, რომლითაც ისინი შეძლებენ რეალურად განავითარონ თავიანთი თუნდაც მცირე ბიზნესი და აქციონ ისინი საომალოდ მნიშვნელოვან შემოსავლის წყაროთ და მე მიხარია რომ ჩვენი თითეული გადადგმული ნაბიჯი და ის საბიუჯეტო სახსრები რომელიც ივსება ჩვენი თანამოქალაქეების გადასახადებისაგან და რეალურად წარმოადგენს საზოგადოების კუთვნილ თანხას, სწორედ რომ სწორი მიმართულებებით ხდება და გახარჯვა. თუ იყო რაიმე შენიშვნა ბატონოთ, რას ის თქვენ აღმასრულებელს არ დაეთანხმეთ, თუნდაც აი პრიორიტეტების განსაზღვრას ამბობთ რომ სწორი მიმართულებით ვითარდება. აი თუნდაც ასე ვთქვათ განლაგებით მნიშვნელოვანი იყო რომელიმე პროექტი გაცილებით თქვენი აზრით თუ სწორად არის ეგეც იგივე თანხების განსაზღვრის გადანაწილების კუთხითაც. ახლა ვფიქრობდით რომ გაცილებით მეტი ყურადღება რომელიმე სხვა სფეროს სჭირდებოდა ამ ეტაპზე. იცით რა არის რეალურად ბიუჯეტის პროექტის შედგენა ხდება გუნდური პრინციპის საფუძველზე და აღმასრულებელ ხელისუფლებასთან ერთად საკრებულოს რა თქმა უნდა ჩართულია. აქ აღმასრულებელი ვერ დავარქმევდი ამ პროცესს აღმასრულებლის და საკრებულოს შიდა პროცესს, რა თქმა უნდა ვერ დავარქმევდი ორი ინსტიტუციის რაღაც დისკურსს ქალაქის მთავარ ფინანსურ დოკუმენტთან მიმართებაში, რადგანაც ჩვენ გადაწყვეტილებას ვღებულობთ საერთო კონსენსუსის საფუძველზე და ეს კონსენსუსი რა თქმა უნდა წარმოადგენს იმ ერთიანი გუნდის პოზიციას, რომელიც გააჩნია დღეს ქართულ ოცნებას, რომელიც პოლიტიკურ ნაწილს ხელმძღვანელობს, რა თქმა უნდა, ბატონი გიორგი ჭიღვარიც. კი ბატონო, ერთიანი გუნდი ქართული ოცნება ამბობთ თქვენ, თუმცა ოპოზიცია საუბრობს, რომ ძალიან მყიფე პროცესები მიდის ახლა ქართულ ოცნებაში და მათ შორის ქუთაისშიც არის ამაზე საუბარი. ჭეღვარიას შესუსტების მიზნით შეასუსტეს მისი გუნდი, იობაშვილის და დალაქიშვილის თანამდებობიდან წასვლის შესახებ გააკეთა ეს კომენტარი ოპოზიციამ. რა ხდება ბატონო ოცარი? ვერ დაგეთანხმები. არა, მე ეს არ არის ჩემი ვერ დაგეთანხმები ოპოზიციას, რომ სიმყიფეს განიცდის ქართული ოცნება. ეს არის რეალურად ის ოცნება, რომელიც გააჩნია დღეს ოპოზიციას, რომ მართველი გუნდი, იცით რა არის, მე ყოველთვის მინდა ხაზი გაუსვა და ყოველთვის ვამბობ და ღიად მიყვარს იმის დაფიქსირება, რომ არჩევნები არის შეჯიბრითობის პრინციპზე დამყარებული პროცესი, სადაც თუნდაც ერთი თქმით გამარჯვებულია. როდესაც პროცესი არის დემოკრატიული, როდესაც საზოგადოებას ურჩდება გარკვეულწილად მნიშვნელოვანი მოთხოვნები იმ განვლილ პერიოდთან დაკავშირებით, მაგალითად 2012-დან 2017 წლამდე საზოგადოებას რეალურად უჩდება უფრო მეტი მოთხოვნა ხელისუფლების მიმართ, რაც თავის მხრივ აპრიორში გულისხმობს გარკვეულად რეიტინგის ქვემოთ დაწევას და ეს არის პოლიტიკაში ძალიან ბუნებრივი პროცესი. თუმცა ის, რომ დღეს ქართულ ოცნებას არ ყავს სახელისუფლებო მიმართულებით ალტერნატივა, ამას უკვე მე-6 არჩევნებია ჩვენ მნიშვნელოვნად ვამტკიცებთ. რაც შეეხება სიმყიფეს, მე მინდა გითხრათ, რომ ის, რომ ქართული ოცნება წარმოადგენს დემოკრატიულ პოლიტიკურ ძალას, მმართველ პარტიას, სადაც განსხვავებული აზრის გამო არიჯებიან ადამიანები, როგორც ეს ხდებოდა წინა ხელისუფლების დროს, რომ ჩვენ კარგად ვიცოდით, რომ მონოტონურად ძალიან მყარი ვერტიკალი ჰქონდათ მათ თუნდაც სახელისუფლებო, პარტიულს არ გულისხმობს სახელისუფლებო და ცენტრიდან ხდებოდა რეალურად აბსოლუტურად ყველაფრის მართვა. დღეს ჩვენ მივდივართ დღევანდელი ხელისუფლება, აი მე კიდე ნათლად მინდა
დაუსვა ხაზი იმას, რომ ხელისუფლება, რომელსაც აქვს მნიშვნელოვანი წილად უმრავლესობა საკონსტიტუციო პარლამენტში და ადგილობრივ თვითმმართველობებში, მუშაობს პროცესზე, რასაც ქვია დეცენტრალიზაციის მიმართულებით. საშლის საფრთხეს იგივე არა, რაღაც თქმა უნდა, ამის საფრთხე არ არსებობს 2020 წლამდე ქართულ ოცნებას ამბადებში, როგორც საქართველოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში, ისე ადგილობრივ თვითმმართველობაში ექნება მყარი უმრავლესობა. იყო საჭირო იობაშვილის და დალაქიშვილის წასვლა. ბატონ გიორგი იობაშვილი და ბატონი გრიგოლ დალაქიშვილი ორივე ღირსეულად ემსახურენ ქალაქს და რეგიონს. ქალაქს არა, მე ჭიღვარიას გარემოცვა ეს ვიცემერი იყო არა გასაგებია მე არ ამბობ ცუდი გაგებთ უბრალოდ ვიცემერი არა გასა ბატონ გიორგი იობაშვილი გახლავთ ბატონ გიორგი იობაშვილი გახლავთ ქუთაისის ორგანიზაციის ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი ის არის გუნდი რა თქმა უნდა ის არის გუნდის ერთ-ერთი ლიდერი პარტიული მიმართულებით არის მე ცოტა ისე ინტრიგაც მინდა ცოტა შემოვაგდო არავინ არ ვიცით ვინ სად წავა შემდეგ შეიძლება უფრო მაღალ პოზიციებზეც ვიხილოთ უახლოეს მომავალში და მე ამას ვისურვებდი იმიტომ რომ ორივე მათგანთან მე მაკავშირებს ძალიან მჭიდრო მეგობრობა და ჩვენ მუშაობთ ერთ გუნდში ისევე როგორც მუშაობდით მანამდე თანამდებობების ცვლილება ეს პოლიტიკაში უცხო არ არის მე მინდა გითხრათ თანამდებობი პროცესია რა თქმა უნდა პოლიტიკის რადგანაც თუ პოლიტიკას შევადარებთ ჩვენ და წარმოვიდგენთ როგორც სოციალურ ორგანიზმში ყოველთვის ხდება გარკვეული პროცესები და მთავარია ეს პროცესი არის რამდენიმე მოსაზრება მათ შორის ლაშა საუბარი იყო ლაშა ნარჩემაშვილიძეც კობა ნარჩემაშვილიც მას გულისხმობ თუმცა გიორგი ჭეყვარიამ უარყო ეს გავრცელებული ინფორმაცია ერთ-ერთ სააგენტოზე ქალაქის მერის ექსკლუზიური უფლებაა დანიშნოს ვიცემერიც და მისი მოადგილეებიც ისევე როგორც გუბერნატორის ექსკლუზიური უფლებაა დანიშნოს თავისი ვიცე-გუბერნატორი და მოადგილეები ეს არ ამგონია იყოს საკრებულოს განხილვის საგანი ამ ეტაპზე და ჩვენ რა თქმა უნდა მე დარწმუნებული ვარ კი ბატონო თუ როდესაც ჩამოვა ბატონ გიორგი ჭეყვარა და წარადგენს თავის პირველ მოადგილეს რა თქმა უნდა ის იქნება მისაღები ქართული ოცნების გუნდისა. ბატონო ჭეყვარე როგორც სიმერეთის გუბერნატორი ოფიციალურ ვიზიტით პოლონეთში იმყოფებიან ესეც ვთქვათ მაყურებლისთვის საკმაოდ საინტერესო პროცესები ხდება პოლონეთში ახლა ქალაქის და მხარის კიდე უკეთ წარჩინა თანამშრომლობის მემორანდუმები გადაახდა. ბატონი გიორგი ჭეყვარია მომავალ ოთხშაბათს თუ კიდე რაიმე არ შეიცვალა, იქნება ობიექტური აზრის სტუმარი, გადაცემის სტუმარი, როგორც უკვე აღნიშნე, ის შესაძლოა დღესაც ყოფილიყო ეთერში, თუმცა ოფიციალური ვიზიტით პოლონეთში იმყოფება. ძალიან საინტერესო იქნება ნამდვილად არა მარტო პოლონეთის, აი ეს თემებიც ქალაქის მერისგან უშუალოდ მოვისმინოთ. კი ბატონო, დაასრულეთ და შემდეგ დამემშვიდობოთ მაყურებელს. არც მინდა თითო ჩვენს თანაქალაქელს და თუნდაც დაინტერესებულ პირებს მინდა უთხრა და შევახსენო კიდევ ერთხელ რომ ქართული ოცნება არის მყარი, დემოკრატიული, ძლიერი პოლიტიკური ორგანიზაცია და რეალურად ის ადგილობრივი თვითმმართველობები თუ ცენტრალური ხელისუფლება არანაირ სიმყიფეს არ განიცდის, რადგანაც ცენტრალური ხელისუფლების და ადგილობრივი თვითმმართველობის სიმყიფე პირველ რიგში დააზარალებს საერთო ინტერესებს, რასაც ქვია ჩვენი ქალაქების და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს განვითარება და ამ მიმართულებით საგანგაშო არაფერი არ არის. მინდა გითხრათ, რომ კიდევ ერთხელ ერთობლივად თანამოქალაქეებს მიმართავ ჩავერთოთ ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარებაში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თქვენი აზრი ჩვენთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ერთად მართოთ ეს ქალაქში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველასთვის ნამდვილად. გეთანხმებით, დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ რომ მოგზავნით. ინტერაქტიული შედეგი ვნახოთ გადაცემის ბოლოს. მუშაობს თუ არა თვითმმართველობა თქვენთვის? 56% მაყურებლის თვლის რომ თვითმმართველობა ითვალისწინებს ხალხის ინტერესებს და მუშაობს ჩვენთვის, თქვენთვის 44%-ის მოსაზრება გახლავთ განსხვავებული. ოთარ ლოთქიფანიძე ქართული ოცნების წევრი ქუთაისის საკრებულოს დეპუტატი გახლავთ გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი. მადლობა კიდევ ერთხელ და მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ მომავალ ოთხშაბათს კვირის მთავარი თემით შევხვდებით ნახვამდის.